למה ג'ובת מגוברו? אלבט ג'ום פרקטיקשי ג'לר מוקטר אייסר ומסה ארדרולת רמודן מדרשי אורי לקציה דעמדות קונסמוסס מנת. ამას თავისი მიზეზი აქვს და ეს მიზეზი არის თქვენი კომენტარები. გადავწყვიტე მე რომ პასუხი გამეცა რამოდენიმე კომენტარზე და რაღაც პასუხი ძალიან დიდი გამოდიოდა და თანამედროვე ჩემი კომპიუტერმა ცოტა ბოლო დროები აურია და რამოდენიმე ასოებს აღარ წერს და ვიფიქრე ისევ ლექციის სახით ჩამეწერა და კიდე რაღაცებსაც ვიტყოდი ამ ჰემეტრიის შესახებ ახალ რაღაცებს. აი, ერთ-ერთ კომენტარში ერთ-ერთი მსმენელი ითხოვს ასეთ რამეს, რასაც მე ყოველთვის მივესალმებოდი და მივესალმები, რომ ეგებო თქვენ და ალიკო ძინცაძემო ერთად გააგრძელოთო მუშაობაო ერთიანი ზალითო. მე საერთოდ ყოველთვის ვიყავი ერთობის მომხრე. ესე ძალიან კარგად ვიცი, რომ გაერთიანება ყოველთვის აძლიერებს ძალას. ეს ჩვეულებრივი ბუნების კანონია, კოსმოსის კანონია ეს, ხო? რაც მეტია გაერთიანებული ადამიანი, რომელიც გასცემს ტვირთს, მის მეტი იქნება ძალა და მით ადვილად გაიძავა ტვირთი, გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორე ადგილს. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ცოდნასთან დაკავშირებით გაერთიანებით ასე არ ხდება. ძალა შეიძლება როგორც გაძლიერდეს, ისე შემცირდეს. რადგან ეს უკანასკნელი ვიბრაციებზეა დამოკიდებული. თუ რამე საკითხთან დაკავშირებით ადამიანის ცნობიერების ვიბრაციები ერთმანეთს არ დაემთხვევა, გაძლიერების მაგივრად შეიძლება მიიღოთ პირიქით, შესუსტება. დაემთხვა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანის ცნობიერების ვიბრაციები ერთმანეთს ემთხვევა, ან ძალიან ახლოს დგას ერთმანეთთან, უხედავად თუ ერთმანეთს დაემთხვა უკვე რეზონანსია და გაძლიერდება და გაძლიერდება შემეცნებითი ხარისხი. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, საერთოდ აცდენილია პირადად ჩემ შეხედულებასთან ალიკო ძინცაძის შეხედულებები. მაგრამ ახლა თქვენთან რამდენად არის ჰარმონიაში, ეგ თქვენ თვითონ გასაჯეთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთან არის ჰარმონიაში, იმიტომ რომ რასაც იძახის პირდაპირ ეგრევე იჯერებთ იმას. თქვენ ანალიზს არ უკეთებთ ადამიანი, როცა რაღაც საუბრობს იმას. ანალიზ გაკეთებას კიდე აუცილებლად ცოდნა ჭირდება. თქვენ ცოდნა გაკლია, გაკლია ძალიან საკმაოდ. ამიტომაც არის ნათქვამი, რასაც ბრძენი ადამიანები იძახთ. ძალიან ცუდი არ ცოდნა, რადგან ძიძულებული ხარ ყველაფერი დაიჯერო. ჩემ გვერდზე მიდევს ეს გამონათქვამები, რომ ის რაც უმრავლესობას ჯერა, ჯერ მიგონიათ, რომ ის ჭეშმარიტებაა კიდევ. უმრავლესობას ჯეროდა, ეხლა აინშტაინმა რო ფარდობიტობის თორმა დაიჭერა, ერთმა კაცმა დაიჭერა, მაგრამ მაქს პლანკმა, ნობელის პრემიის ლაურეატმა და მან თქვა, რომ დედამიწას გენიოსი მოევლინა, თუმცა მეც გამიზნელ და ამის გაგებაო. ერთმა კაცმა დაიჭერა. უმრავლესობა ყოველთვის იჭერებს ლაპარაკს. როდის იყო უმრავლესობა ქმნიდა რამეს? ქმნიან ერთეულები. და აი რატო ვიძახი მე ამას, რომ საერთოდ აცდენილი არის მეთქი მისი შეხედულებები ჩემ შეხედულებებთან. იმიტომ რომ თერიაფის გარმოში, რასაც მე წე, რასაც მე საუბრო, ყოველთვის მივისწრაფი იმისკენ, რომ მეცნიერება გაერთიანდეს რელიგიურ საკითხებთან. ამიტომ ადამიანს რელიგიური საკითხებიც ასე თუ ისე უნდა ესმოდეს და მეცნიერულ საკითხებიც უნდა ესმოდეს ასე თუ ისე. აბა ისე ერთი ადამიანი როგორ მოახერხებს რელიგიის გაერთიანებას მეცნიერებასთან? ვერ მოახერხებს, ხო? იმაზეც წარმოდგენა უნდა ჰქონდეს და საკმაოდ კარგად უნდა ჰქონდეს წარმოდგენა, ახლა ესე გადაფურცული რო ქონდეს რელიგიური საკითხები, მისგან ფერ გამოვა, ხო? რასაც მე ვხედავ ხოლმე. და მეცნიერებაში უნდა იყოს ასე თუ ისე გარკვეული. და აქ საერთოდ ტიტულები არაფერ შუაში არ არის. ტიტულები სულ არ არსებობდა ადრე, მაგრამ იყვნენ ისეთი მეცნიერები, რომ იმათ აღმოჩენებზე დღეს მილიონი რაღაცები დგას. მეცნიერების და რელიგიის გაერთიანებით ჩემთვის უკვე იქნება რა, უკვე ახალი ეგრეგორი, ხო? თუ რამე ერთიანდება, ახალი ეგრეგორი იქნება. თუმცა ამ ეგრეგორში ისინი თავის დამოუკიდებლობას ყოველთვის ინარჩუნებენ. აი მაგალითად, წყალბას თუ გაერთიანებთ თქვენ ჟანგბადთან, მიიღებთ წყალს. ახალი ეგრეგორია, წყალია, სითხეა, ორივე გაზია მანამდე. თუმცა ისინი ორივე თავიანთ თვისებებს ინარჩუნებენ. ანუ რომ დაშალოთ, ისევ გეკრება წყალბადი და ისევ გეკრება ჟანგბადი.
მე სწორედ ამასთან ამაკ დაკავშირებული გლობალიზაციას რო იძახიან. მე გლობალიზაცია მომწონს იმ გაგებით, რაც ბუნებასთან არის ასოცირებული და რასაც ვაჟა ლაპარაკობს. და ძალიან კარგად ვიცი მე რომ გლობალიზაციაზე ვლაპარაკობ, რაზე ვლაპარაკობ ხოლმე. და არა ის გლობალიზაცია, რასაც ეხლა თავს აყვანენ კაცობრიობას. ეგ გლობალიზაცია არ არის. ეგ კულმინაცია არის მონობის. ხო და აი მე როგორც თუ მე გავაერთიანებ რელიგიას და მეცნიერებას, რაღაცა უნდა დავარქვე მე ეგ როგორც. და უკვე ქვია და რა ფორმალურადო მოიგონო. მაგას ქვია სწორედ ეზოთერიკა. მე როგორ გავუნდა ვითანამშრომლო იმ ადამიანთან, რომელიც პრინციპულად უარყოფს ეზოთერიზმს როგორც მეცნიერებას, ამას იძახის ადამიანი, რომელიც მთელი თავისი საუბრი დროს სულ ლაპარაკობს ეზოთერიკაზე. და ამიტომ ბატონო ალიკო, თქვენს გასაგონათ მინდა ვთქვა, თქვენ იძახით მეცნიერულად დავამტკიცე მეორე ქართული ხელმატრი არსებობს და იყენებთ ქართულ ხალხურ გამონათქვამს, რომ ზე არის ცხრა თვალა. და ამიტომაც, როგორც მეცნიერს მე თქვენ გეკითხებით, ამ გამონათქვამში მეცნიერული გამონათქვამი მივიჩნიეო თუ ეზოთერული გამონათქვამი? თქვენ გჯერათ, რომ ზე ცხრა თვალა არის? თქვენ შეგიძლიათ მე რომ დამიმტკიცოთ, ამიხსნათ აი ეს მზე, რომელიც ჩვენ დავკვაშკაშებს და რომელზეც ქართველები იძახიან ცხრა თვალამზე დავკვაშკაშებსო, მართლა ცხრა თვალია აქ? საერთოდ თქვენ და თქვენ მეცნიერებს წაამთ, რომ მზე მართლა ცხრა თვალია? თქვენ ამ საკითხის გესმით შეგიძლიათ ამიხსნათ, მზეს მართლა ცხრა თვალია, ბატონო ალიკო? და ამ ყველაფრის მერე თქვენ იძახით, რომ რას ამბობო, მე ამას ყველაფერს მეცნიერულად ვამტკიცებ, ის ეზოთერიკა რა ეზოთერიკა? პირადად ჩემთვის მართლა გასაოცარია თქვენი საუბარი რა. მე ესე აბნეული დაბნეული მეცნიერისაგან არაფერი არ მომისმენია. მე მეცნიერებსაც ვაკრიტიკებ ბერამში, მაგრამ ისინი რომ დადგნენ ერთხელ ერთ გზაზე, იმ გზას მიყვებიან და არა აქეთ-იქით დარბიან, განსხვავებით თქვენგან. და კიდევ ვიცით რა მაკვირვებს, ბატონო ალიკო? თქვენ ლაპარაკობთ კონსტატებზე, ანუ ასე ვთქვათ, მუდმივებზე. და ეხლა მე მინდა გესაუბროთ სწორედ კონსტატების შესახებ. თქვენ ხომ იძახით, რომ ხემატრიაშიო, აი ეს რიცხვიო, არის ღმერთის კონსტატაო და სიმართლე გითხრათ, აღარ მახსოვს რომელ რიცხვს ეთქვი თქვენ და შეგიძლიათ 9-ზე თქვით, 99-ზე თუ 999-ზე. მე სიმართლე გითხრათ, აღარ მახსოვს, მე მგონი 999-ზე თქვით თქვენ. ამ კონსტატის აპოვნელად თქვენ ცხრიასაც ახსენებთ და 99-საც და მე წინ ლექციაში მე მომგითხარით 9 არ უდრის 99-ს და 99 არ უდრის 999-ს და 9-ს არ უდრის 999-ს და რა კონსტატაზე საუბრობთ? აი ჩემთვის საერთოდ გაუგებარიჩება ესა. მე ხო დარწმუნებული ვარ, ეხლა თქვენ ფიზიკის კურსის გავლილი გეკნებოდათ უმაღლესში და ასე შემდეგ, ხო, მათემატიკოს კაც, ხო? და იცით ხომ კონსტატების მნიშვნელობა? მთელი ფიზიკა კონსტატებზე დგას ხომ? მე მაინტერესებს, რას უნდა ნიშნავდეს ღმერთის კონსტატა? თუ მაინც რაღაცას უნდა ნიშნავდეს და ეს არის მართლა 999 და არა აქ ამას მნიშვნელობა, შეიძლება თქვენ 99-ზე იძახით, ან შეიძლება 9-ზე იძახით, ამას ნამდვილად არა აქ მნიშვნელობა. თქვენ იცით რომ ბუნებაში, სამყაროში კონსტატები, ანუ მუდმივები არ იცვლება. და თუ ჰემეტრია შორეული წარსულის ცივილიზაციებიდან მოდის დღემდე, ალბათ დამეთანხმდებით, რომ ჰემეტრიული კონსტატები არასდროს არ უნდა შეცვლილიყო არც ერთ ეპოქაში. მიმიხვდით ხო, რის თქმა მინდა? შეიძლება სიტყვები შეცვლილი ყოფილიყო და რომელიღაცა შინაარსის სიტყვა სხვადასხვა ასოებით შეიძლება და ყოფილიყო გამოსახული, მაგრამ კონსტანტები ხომ არ უნდა შეცვლილიყო? ანუ მე რის თქმა მინდა, თუ ღმერთის კონსტანტას თქვენ იძახით, რომ არის 999 და ამავე დროს იძახით, რომ მეგრული ენაში არსებული სიტყვით მტკიცდებაო ეს ორონთითო, მაგას ხო უკვე აღარა აქვს მნიშვნელობა, რომელი სიტყვით მტკიცდება. ნებისმიერ ეპოქაში, როგორც მოიხსენიებდნენ ღმერთს, მისი კონსტატა ხო 999 უნდა ყოფილიყო? აი მაგალითად შუმერებში ღმერთს მოიხსენიებდნენ როგორც შამაშს. ღმერთის სახელი შუმერებში არის შამაში.
აქადელებში არის უთუ. ბაბილონელებში არის მარდუქი. რომელიმე სიტყვები იძლევა 999-ს. თუ ღმერთის კონსტანტა 999-ია, ვიდრე მეგრული დაამტკიცებდეთ ამას, მანამდე შუმერებს არ უნდა ცოდნოდათ ეს კონსტანტა. აბა რის ბაზაზე შექმნეს არბანი შუმერებმა, ერთი მაინტერესებს რა. მათ მიერ შექმნილი სიტყვაც, ვიდრე შამაშ დაუძახებდნენ, რომელიც 999 არ უნდა ყოფილიყო, აკადელებისთვის უთუ 999 არ უნდა ყოფილიყო, მარდუქი 999 არ უნდა ყოფილიყო, რომელიმე ისინი არიან 999. კიდევ ვიმეორებ, კონსტანტა ხო არ უნდა იცვლებოდეს? ხო და ამიტომ კიდევ გეკითხებით, ბოლოს და ბოლოს ღმერთის კონსტანტა რომელია? 999 თუ 999? ეს ნამდვილად არ მესმის თქვენი რა. და მე პირადად შემიძლია გითხრათ, თქვენ გონიათ თქვენს მსმენელს ეს მისრამე? იმათ უბრალოდ მოწოთ, როცა თქვენ ახსენებთ, რომ არსებობს ქართული ჰემატრია, რომ ქართველების ენა იყო პირველი და ურეცხავთ ტვინს ამ ადამიანებს. და მართლა გონიათ ამათაც, რომ ჩვენი უძველესი წინაპრების ენა იყო ქართული. ანუ ის ლაპარაკო ენა, რასაც ახლა დღეს ჩავლაპარაკო. მან კი არა ვეფხისტყაოსას რო მკითხულობ იქერვიგა და ქართულ სიტყვას და ის რაღა იქნებოდა მაშინ წარსული. და მე გეტყვით არისო ეგრე. ეგ იცით როგორც თქვენ, ასევე ნებისმიერმა იმ ადამიანმა, რომელიც დაინტერესებული არის შუმერული მითოლოგიით. ვისაც შუმერული მითოლოგია წაუკითხია, ხომ ხედავს იქ რაგორია შუმერული სიტყვები და როგორია ქართული სიტყვები. კი, არის ისეთი ადგილები, სადაც ფუძეები თვითონ სიტყვების კი შუმერული ემთხვევა ქართულს. და ამიტომაც არის ბევრი მეცნიერი გაიძახის, რომ ის არცერთ ენებთან არ მოდის ჰარმონიაში, გარდა ერთისაო. ამას დიდი მეცნიერები იძახიან, ლინგვისტები. ეს არის კავკასიური ენაო, კერძოდ ქართული ენაო. აი მაგასთან მოდისო. და სხვათა შორის თვითონ ვიბრაციები, როგორც დასაუბრობდნენ შუმერები, ძალიან წააგავს სვანურ ვიბრაციებს. და სიტყვებიც ბევრია სვანებსა და შუმერებს შორის. მაგრამ ისე რომ ის შუმერული ენა ზუსტად ერთი ეჩიედებოდეს ქართულ ენას, ესე არ არის. იმიტომ რომ გზავსებებს სხვა უძველესი ცივილიზაციის ქვეყნებშიც იპოვით თქვენ. თქვენ იპოვნით გზავსებებს სპარსელებთან, იპოვნით ინდოელებთან და რა ვიცი სხვა ქვეყნებთან. მაგრამ ეს ერთი და იგივე ენა ყოფილიყო. საიდან არის? ახლა წაიკითხეთ შუმერული მითოლოგია და იწყეთ, რომ აი ქვეყანას მაგალითად ქვია შუმერულად ქალა. ანუ ვითარგმნება და თუ ვითარგმნება, როგორ შეიძლება ითქვას, რომ ქართული ენა არის უპირატესი? მე ვეღარ გავიგეთ, იძახით, რომ ქართული სალაპარაკო ენა იყო ყველაზე უპირატესიო და მე იძახით, რომ ყველაზე წინამდებარე ცივილიზაციები ეს არის შუმერული ცივილიზაციაო და შუმერების უცხოენაზე საუბრობენ, ქართველების უცხოენაზე საუბრობენ. და როგორ გამოდის? რომელ ქართულ ენაზე იძახით? აღარ იტყვით ხალხო. მეც გეტყვით. აი ზურმუხტის დაფებს და დაყრობით და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. მე პირადად იქიდან ამოღებული მაქვს მაგიური სიტყვები. კიდევ ვიმეორებ, ხას უსვამ, მაგიური და საუბრო ენა. ეს მაგიური სიტყვები დაფარული იყო ყოველთვის. ეგ სიტყვები და ეგ სალაპარაკო ენა იყო ღმერთების ენა. იმიტომ რომ ეგ მაგიური სიტყვები, იმიტომ არის მაგიური სიტყვები, რომ მაგას მოქმედებაში მოყავს კოსმოსი. ხალხო, ის სულ რამოდენიმე სიტყვას ტოვებს დედამიწაზე, თოთლატადი მაგიურ სიტყვებს. ერთ-ერთი მაგიური სიტყვები არის მაგალითად ის, რომ როგორ შევიდეს ადამიანი შამბალაში. იმ მას შემდეგ, რაც ის დატოვებს სხეულს და მიუახლოვდება შამბალის კარიბჭეს. იმ კარიბჭეს არ გაუხსნიან, თუ იმ მაგიურ სიტყვას არ იტყვი. და ის მაგიური სიტყვას თუ გინდათ მე გეტყვით რა არის, ვიცარ კითხულობ ამ ზურმის დაფებს და თქვენ თვითონ გასაჯეთ მერე. ის მაგიური სიტყვა არის ედომ ელაჰიმ ზაბერტ ზურ ადომ. რა აქვს ახლა ამას ქართულ დიალექტიკასთან საერთო კავშირი? არაფერი, ხო? ეს მე ხო რაც გითხარით, ერთი საიდუმლო მაგიური სიტყვა გითხარით. უბრალოდ ახლა საიდუმლო აღარ არის, იმიტომ რომ უკვე გამოაქვეყნეს და წერია ზურმის დაფებში. ყოველი ადამიანი მის მედიტირებს და მიახსოვს იმას, რომ შეუძლია სხეულის დატოვება და მედიტაცია მიმართული იყო როგორმე შესულიყო ბრძენთა კალაჩი შამბალა როქვია.
Şambalis çişkris karibs. İm sus argalı gibim. Söyle bir. Vidriya hem sitkob sarıkmış. Ez sitkobi, magiuri sitkobi. Marto plovden gümerte bir isini çoğulu bir iki tadam demiş. Arsum kövden hem sitkobis. Magiuri sitkobis plova sonra zin sarız gazgı olsun. Magiuri sitkobis arnutmiz droz. Yiz sagenevi. Da quella per yasse be biraz arsa bomen de da mizazı. Tkoen da gemorçilo bir yani. Tkoyla gerer zurnukta da bakşı roza izahis. Naidzi putk slovu. İvse silit stanu tvayemiyo. İpovne gza sitkva stanu isasuraliyo. Da quella zale bir az kosmo şiariso. Şeni iknebao. Gazi usneba artur tore. Ziritadi mizane gazi usnebis isaris. Rom tkoen miyo akhlo da çema komet sitkvaps. Mak sitkvaps tkoen khashi minçandi. Da çoğu ekle kartulla tula para kovdu, iz gmerte bi ekle la para kovdu, nim tasuşi. Ari etra makla da, asi dijel tam tas me main zar mesmiş. Me zale karga tuçit, koni san adam yani, soguri auditoriya mutus. Jerry koda Georgi Berion ma, otsi da kuti çelisti, telis sakartulla da arts nunaro. Nunis yaris, nöz kidobani. Da telim soplios, çoğulemi madmoviden da, madgadamala, Noem, ეს ცხოველებია. Მერე იყო და მისი ნათქვამი ხუთ სიგნაულად აქცია. გივიალადის პირელმა და აკითხა ეს რაღაც თითიდან გამოწვეული რაღაც რა ვიცი რა დავარქვა ასეთ ნაშრომებს მე თვითონაც აღარ ვიცი რა. ეხლა კიდე თქვენ, თქვენი ჰემატრიით. Კიდე რა ჭკუაზე ეს ხალხი მიგვის. წმინდა ნინოდან დაწყებული ჩვენი წინაპრები გვესაუბრებოდნენ დაგვიწერეს დაგვიტოვეს რომ ცხეთის ქვეშ არის რაღაც საკრარული ქალაქი ნაწერები იმაზეც გვეუბრებია რომ მიწის ქვეშეთიდან წმინდა ნინოს დროს ამოქადა სიცოცხლის სვეტი ეს პატარა სიტყვას კი არ ნიშნავს სიცოცხლის სვეტი მას სიცოცხლებელი სვეტი დაგვიწერეს ისაც რომ დაგვენახა ჩვენ ქართველებს რომ ცხეთის ნერი საკრალური ადგილი დედამიწაზე არ არსებობს. Და ჩვენ კი რა გავაკეთეთ? Და მათ შორის მეც ვიყავ. Და დღემდე ვერ მომინელებია ეს. ავყევით გიორგი ბერიონს, ალაზნის პირებს, თითქოს იქ ქარის კიდობანი, რაღაცა ის ჩამოდიოდეს მეტაფიზიკური ღერძი, სადმე წერია საერთოდ ჩვენ წინაპრების ნაწერებში ასეთი რამე. ჩვენ წინაპრებს არ დაუჯერებთ. Ავყევით ამათ და მართლა დავიჯეროთ რომ ის კიდობანია და იქ რაღაცა მეტაფიზიკური ღერძი ჩამოდის და წავედით ნუნიში. ეხლა ეს შეურად ყოფა არ არის ჩვენი წინაპრების. Და ეს არის ქართველობა. იმიტომაც ვარ კაი დღეში. წინაპრების კვალზე ვარ მივდივართ. სხვათა შორის ახალ ათმოში წერია იცით? ბოლო ჟამისთვის ადამიანებსო ჭეშმარიტების შეცნობა კი არ მოუნდებათო. Aramet pirikito. Sizru isken eknebat midrekileba. Da mis şesnoba upro moezonebat. Hoda gmertitso. Sizru es gaugzamiso mat. Zarmogidgeni etra zeliya. Chemali mitkha deg meshenishnoba da natko mitsamat kidevats. Umravlesobas. Sizru is shemetsneba upro moezontitit. Radgan chashmaritebi shetsnoba asetu ise martla arari adu. Ya sitruyi şemetsineba upro adviliya da imito moçut. Xoda im ekhla mimartavs toret aset adamianebs. Ginda sitruye, tundas xemetriis shesakheb. Ai kho ber tkuen tan gans moçons Alikotsintsadzis mier samoghenebuli teoriebi. Romezes sizapis roi metsnerot dagimtkitsa toro kartuli xematri arsebobs. Xoda akhla met shemoksavazeb versias. Hemetriyi şesafı. İsit bu ismini de şenek şiadar et ertman et. Rumeli sitruya cobniz. Gmerti, kvera religiyaşi, snobili arogorz, ertiyani, kanu kopeli sami ars. Da mogli tase gamot kot kome. Gmerti, kamu hatuli ariyo, same bito. Ez kum kolaz gagu gi. Dama vedros mevitsiro, gmerti ari suli. Sursk'i de Sakartoloş'u muhseniye ben bat. Bızda az rigit müşnalı ve tuşak ribavdı.
იქნება 3 და მის რიცხვით მნიშვნელობას რო შეკრება 20. ეგაც არის 3. 3 უდრის 3-ს. აი თქვენი ჰემატრია, აი მეცნიერულად დამტკიცებული. განა ეს ლოგიკა არჯობია იმ ლოგიკას, რასაც გვთავაზობს ალეკოცინცაძე, აქ 3 მაინც უდრის 3-ს, ხო? უხედავთ რომ რიგითი მნიშვნელობების და რიცხვითი მნიშვნელობების აქ ერთმანეთს ემთხვევა. ხოლო იმ ხემატრიაში, რასაც გადმოგვცემს ალეკოცინცაძე, იქ არ ემთხვევიან. აქ ხედავთ ხო 3 უდრის 3-ს, იქ 99, ნამდვილად არ უდრის 999. და ეხლა შემიძლია მე ვთქვა, რომ ამოცანა უკვე ამოხსნილია და ქართული ხემატრია ნამდვილად არსებობს. მაძლევთ მაგის უფლებას, რომ ვთქვა. ა ბატონო, ვიძახი რა. ღმერთის სამობით არის ცნობილი, ამავე დროს თვითონ მაცხოვრის გეუბნება, რომ ღმერთი ეს არის სული, სულ საქართველოში მოიხსენებდა როგორც ბას, თუ ამ ბას ჩვენ შევკრიბავთ, როგორც ეგეთი მნიშვნელობებით, ასევე რიცხვითი მნიშვნელობებით, ორივე შემთხვევაში მივიღებთ 3-ს. და აქ კემაც 3 უდრის 3-ს. რა თქვენი ჰემატრია? მეცნიერულად დამტკიცებული. გეუნება ციმნის ღმერთი მიპავტარე რეჩე იზისკენი, ინის ლუშე იხსამ, იბა ეტა პუსტასლოვიე ჭერ ტონი რავნავესი, სმერცი ჟივუტ ანი, იბა პიშა ეტა იხ. Ну и მეორე ამ დამახინჯებულ აზრებს და სიტყვებს. Да ну усмен მაგათო. Раме ту ეს მარტო царიელი სიტყვებია იმ ადამიანების, ვინ წონასწორობაში არ არიან, ვისაც ცოდნა არ გააჩნიათ. სიკვდილში ცხოვრობენ ისინიო, რადგან ეს მათი საკვებიაო. ხოდა თქვენც მიაჩვიეთ გონებ ანალიტიკურ აზროვნებას, რაც შემდეგ მოგეხმარებათ, თავი არიდოთ ასეთ საკვებს, რომელიც ხოროთ აზიანებს ცნობიერებას. შეეცადეთ, თქვენ მაგას შეძლებთ. უნდა მიცოდეთ რა, რომ ის სიტყვები, რასაც ეკლესია იძახის, რომ რაც ხორცს უნდა, ის არ უნდა სულს, რომ თითქოს ფიზიკურ სამყაროში ხორცი ბატონობდეს ცნობიერებაზე. ეს ყველაფერი არის თითიდან გამოწვეული, არაფერი ამაში სიმართლე არ არის. ხორცს არაფერი არ უნდა. რა ეხლა რომ ადამიანს ფეხს მოაჭრიან, უკვე რა შესუსტება ხორცის ბატონობა ცნობიერებაზე? გაიყოფილა რა, მაშინ მოიჭერით ხელები, ფეხები, ანათდება რა თქვენი ცნობიერება. სისრულელია ეს ყველაფერი, არაფერი ხორცს არ უნდა. ცუდიც, კარგიც, ყველაფერი ეგონდა თქვენში არსებულ სულს, რომელიც იზრდება თქვენში. ის ორივეთია მოცული, სიმნელითაც და სინათლითაც. და ჭიდილი მიდის სულ თქვენში. სურვილები, რომელიც თქვენ ცნობიერებაში იბადება, სულისთვისებაა. ხორცი არაზოს არ ბატონობს არაფერზე, პირიქით სული ბატონობს ყველაფერზე და ყოველ დროს. მთავარია სულის ხარისხი როგორია, ნათელი თუ ბნელი. და რასაც მას მიაჩვევთ, იმას მოგთხოვთ თქვენ ის. მიაჩვევთ ილუზიურ სამყაროს, სულ ილუზიების სამყაროს მოგთხოვთ ის, იმიტომ რომ საყვები ხდება. მიაჩვევთ ჭეშმარიტების შემეცნებას სულს, სულ მაგისკენ გაიხედავს და არ გაიკარებს ახლოს ის, რაც ილუზიურია. თქვენ უნდა გაიზარდოთ სხეულში იმ ღვთაებების დახმარებით, რომელიც თქვენში არიან. თქვენ უნდა გაარღვიოთ სიბნელე და ისწავლოთ ერთმანეთისაგან გარჩევა სიბნელის და სინათლის. და ამაში მხოლოდ და მხოლოდ ანალიტიკური აზროვნება, ცნობიერების ამაღლება მოგეხმარებათ. თორე კიდევ გეუბნებით, ვინც რასაც იტყვის, სანამ მამას თქვენ არ მიეჩვევით, ყველაფერს დაიჯერებთ რა. და განსაკუთრებით დაიჯერებთ იმას, რაც სწორედ იქნება სიბნელე და არასწორი. კარგით, ამით მოგჩეთ. აბა თქვენ იცით რა, დაახციეთ რა სიბნელეს თავი რა. წარმატებებს გისურვებთ სიმართლის გზაზე.